მოგესალმებით. თქვენ უყურებთ Nutrimax-ის საკვების გამოყენების ვიდეო ინსტრუქციას, სადაც გაგიზიარებთ ახალშობილი ხბოებისთვის რძის შემცვლელის Spray for Blue-ს სწორად გამოყენების მეთოდებს მაქსიმალური შედეგების მისაღებად. Spray for Blue არის პრემიუმ კლასის რძის შემცვლელი ხბოებისთვის, რომელიც წარმოებულია ჰოლანდიაში, მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის წამყვანი სპეციალისტების მიერ. Spray for Blue უზრუნველყოფს ხბოს ჯანსაღ ზრდა-განვითარებას და უზრუნველყოფს ხბოს მაღალ პროდუქტიულობას. სიცოცხლის პირველი სამი დღის განმავლობაში აუცილებელია ხბო იკვებებოდეს ხსენით. ხოლო ხსენიდან Spray for Blue-ზე ხბო გადაიყვანეთ დაბადებიდან მესამე-მეოთხე დღეს. გაითვალისწინეთ, რომ სიცოცხლის პირველივე კვირიდან ხბოს მუდმივად უნდა ჰქონდეს წვდომა სუფთა სასმელ წყალთან. Spray for-ს ცხიმის მონელებადობა აღემატება 95%-ს, რაც მნიშვნელოვნად მაღალია მთლიანი რძის 75-80%-იან მონელებადობასთან შედარებით. ის კარგად აითვისება ორგანიზმში. Spray for უზრუნველყოფს სტაბილურობას, მარტივ ხსნადობას და ხარისხის შენარჩუნებას ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. მისი დამზადების დროს გამოიყენება მაღალი ხარისხის სილოვანი წყაროები. Spray for Blue შეიცავს 0% მცენარეულ წარმოშობის ნედლეულს. რძის შემცვლელის მიზნობრივი გამოყენება ხბოსთვის უზრუნველყოფს დღეში 500-800 გრამის წონამածს და ხელს უწყობს ორგანოების განვითარებას. მომზადების წესი: დოზირება. სათლით კვების შემთხვევაში 100-150 გრამი Spray for Blue გახსენით 1 ლიტრ წყალში. ავტომატური კვების პირობებში 140-165 გრამი Spray for Blue გახსენით 1 ლიტრ წყალში. გაითვალისწინეთ, გახსენით თავდაპირველად წყლის 75%-ში, რომლის ტემპერატურა იქმნება 45-50 გრადუსი ცელსიუსი. მოურიეთ კარგად 5 წუთი და დაამატეთ წყლის დარჩენილი რაოდენობა. ხბოს მიეცით 38-40 გრადუს ცელსიუსამდე შემთბარი ხსნარი. სასურველი შედეგის მისაღებად, გარდა ხარისხიანი საკვებისა მნიშვნელოვანია მუდმივად ჰქონდეს ხბოს წვდომა სუფთა სასმელ წყალთან. შეუქმნათ ასაკის შესაბამისი ოპტიმალური პირობები, მათ შორის ტემპერატურისა და ტენიანობის კონტროლი, რათა მივიღოთ ნაკლები დანახარჯით მეტი შედეგი. გამოზრდის ეტაპზე ჰქონდეს ხბოს პრესტარტერი შეუზღუდავად. ყველა ზემოთ ჩამოთვლილი პროდუქტი დამზადებულია თანამედროვე ტექნოლოგიებით და აკმაყოფილებს საქართველოს და ევროკავშირის სტანდარტებს. მათი გამოყენება ხელს უწყობს პირუტყვის ეფექტურ ზრდას და ამცირებს ფერმერის დანახარჯებს. კვების შემდგომი ფაზის ვიდეო ინსტრუქციის სანახავად დაასკანერეთ შესაბამის პროდუქტზე დატანილი QR კოდი ან მიხევით ჩვენს ვიდეო ინსტრუქციებს. არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ არხი და გაგვიზიაროთ თქვენი ინტერესები და შეკითხვები კომენტარებში.